Tylko król chce, a to mnie nie pisze. Była tu dwa, jak tu mamy. A ta si mi se piskamo, da kaj da ću te to pira si je citre, zine orša pači. A učio, kode, ove mi sa avamos, a ja gramata kafe sa mi ta vam ušao. Ti je noć sa mi svojim svojstvom, prijet. Ti je noć kak slipoj lišava, svijet. Все неважно вокруг суета, ложь. Только мысли о ней в груди дрожь. Заботился в страсти, сам тому не пропаду наверно, да и черт со мной. Тогда класс сгорает, падает звезда, от любви ни пенсу, никуда. Тогда класс сгорает, падает звезда, от любви ни пенсу, никуда. Да зам ты схмаши, საბოლოო кайсма палში ვიცი საფება თაფიალდნენ თხელი კაბები საუბრობლო და ცხადკნილნი დაფრენენ მასში ანგელოზები და ამომზე სადუღაბებენ ბუნების ხელი გამრუდებულ ცხოვრებას მართავს და მშვიდობაზე თანხდებიან გულში მხარენი და ბახს წააგავს მოცოცხლებულს უბრალო ფარდას და მშვიდას უნთქავს საკუთარი თავით ჰაერი იხავე როცა არ ახარ პირველი ველიფერ როცა არ ახარ თევზი წყალში ველის უტკება როცა არ ახარ ცხოველი ჯუნგლებსა და ტყეებში ვერ გაძლებს როცა არ ახარ ფერდამავალი რეალურად ვერ დაკესება როცა არ ახარ წერი ღრიჭოში ვერ გაძლებს როცა არ ახარ რეპტილია დინოზავრებთან ვერ გაიგივდები მანეთა в кармане бумера в поклоне у ног Лимон в чемодане, и ты новоявленный бог. Забытые нравы давно превратились во грех. Неправые правы, закон над законом успех. Распроданы души по самой ничтожной цене. Мы бродим по суше, живя на болотистом дне. Da çakra bavşvi, çakra kurdi, çakra mezavi, gnirdam kulelim, galobelim, hnelim, tesavi, zeli da giji, kali, vaji, hermaproditi, kralgam geli, hriyan geli, vardi, kopiti, ragatkmağundam, zedam, tvare, varskulavun tiyebi, çakren pirkuşadın truladık, vardri tüşuriz ziyebi, çakra o çakra, sivaruli da sizurvili, galaktike bi formule bi çali çorvili, Они так прекрасны.
სათვიდან მოვიდა ქალაქისკენ და სამარშრუტო ტაქსი მიჯდოს უცებ გამეფართოვ და თვალები დასვე და მინისტრაიელი თურქული და უკან აწერია რომ ნესკაფეშიც კი სამი ერთად შეხრილან და მე ისე მარტო ვარ შაქარია ზეა და თვითონ ჯერ სუნცლად არ დაბნელებულა თვალე როგორც ნესვის ნაჭერი ციურ სუფრაზე მრავლდება ზღვის ანარეკლებით მას ვინც პლაჟიდან სახლისაკენ მიიჩქარის ეს ნადიმი თავისკენ დრეკს და უხსნის მადავს წრიალებენ ხმაურობენ უსასრულო ტალღები და ცდილობენ რაღაც ჩააგუნონ ზღვის პირა ქვიშებს ხოლო შემდეგ რეცხავენ და აბათილებენ აქ იწყება ზღვა თუ სრულდება ქარი შემოდგომის ქარი ყვითელ მერნებს მიაგებლებს სადმე ერთად შეხრის ნერმე აწყვეც ნერმებს აგონით იცეც დაკეთებულო ნერმებს სულით სულს ხდი შესადარი ქარი შემოდგომის ქარი სადა მიწა ტირასია ამ სათუბნელ ქალაქში ეს რამ ძაფრიქრებია ყველა გამბულები ქარვისფერი მირასია რაიც საღამოის ჯამში მხოლოდ ქარების მადებიათ Я сказал, наливай, закружилась, пошла карусель. Как спустив тормоза, тронул ход с ускорением вечер. Вот захлёст и за край, двери в миг мацали, стали светить. И уже нам нельзя за глаза, и уже... Память врезался вечер. Thank you.
Не может быть прощения.